და საქართველოსთვის მნიშვნელოვანი კიდევ ერთი საკითხი საზოგადოება ქართული ოცნების ინიციატივას ემხრობა მის წევრებს მიაჩნიათ რომ კონკორდატმა ეკლესიის ისტორიული როლი გამოკვეთა თუმცა თანამედროვეობაში მისი ადგილი არ განუსაზღვრავს ამას გარდა საკონსტიტუციო ჩანაწერის აუცილებლობა ქვეყნის ყველაზე სანდო ინსტიტუციის მიმართ მუდმივი ბრძოლითაც აიხსნება გიორგი აბაზაძის სიუჟეტი ათასობით ცრუბრელდება და კომპრომატების შემცველი მასალა, რომლებიც წლების განმავლობაში ეკლესიის დისკრედიტაციის საფუძვლად იქცა. საზოგადოება ქართული ეროვნული იდენტობის წინააღმდეგ მებრძოლ იმ რადიკალურ ძალებს ამხელს, რომლებიც მათივე თქმით უცხო ქვეყნებიდან სწორედ ანტიეკლესიური კამპანიის მიზნით ფინანსდებიან. რადიკალების შეშფოთების საფუძველი კი ყველაზე სანდო ინსტიტუტად დასახელებული 60 ციკლო ეკლესია და პატრიარქია. საქართველოს კონსტიტუციაში გაკეთდეს ჩანაწერი, რომ ქრისტიანობა მართლმადიდებლური სარწმუნოება გახლავთ ჩვენი სახელმწიფოებრიობის, ჩვენი ეროვნული თვითყოფადობის მთავარი საყრდენი. ეს ჩვენ ასევე უნდა განვიხილოთ ერთგვარ პოლიტიკურ პასუხად იმ აგრესიულ კამპანიაზე, რომელიც უკვე წლებია კარგად ორგანიზებული და კარგად დაფინანსებულია და სამწუხაროდ საზღვარგარეთიდან დაფინანსებულია. ქრისტიანობა არის ის, რაზეც დგას ევროპული ცივილიზაცია და ქართული კულტურა მათ შორის. პატრიარქთან მსახურობ მე და ვხედავ წლების მანძილზე როგორი აი ვერც ერთი ადამიანი რომ ვერ გაუძლებთ ისეთ სილის სამების სამიზნე არის ჩვენი პატრიარქი. ყოველგვარი დასაბუთების, არგუმენტების, ლოგიკის, უბრალოდ პროფესიული ეთიკის გარეშე, რაც ნებისმიერ თავმოყარე ჟურნალისტს და მედიას მოეთხოვება. საზოგადოება ქართულის წევრების საკონსტიტუციო ჩანაწერის აუცილებლობას იმ მთავარი არგუმენტით ამყარებენ, რომ სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის არსებულმა კონკორდატის სახელით ცნობილმა კონსტიტუციურმა შეთანხმებამ მართალია ქართული ეკლესიის ისტორიული როლი გამოკვეთა, თუმცა თანამედროვეობაში არ განუსაზღვრავს მისი ადგილი. შემოტევებისა და ზეწოლის წინაშე მდგარ ეკლესიას კი დაცვა სჭირდება. ისტორიის განმავლობაში პირიქით ეკლესია გვიცავდა და რაღაცა საერო მხრიდანაც რომ მოხდეს ეკლესიის დაცვა ნამდვილად არ იქნება ცუდი აღვირახსნილი და ზღვარს გადასული ღვარცოფი რომელიც მოედინება შიგნით საკმაოდ ნოყიერი ნიადაგი აქვს მოკლედ ჩვენს გარეშე მტრებს ეს არის მიზან მიმართული თითქოს რაღაცა შენიღბული რომ აი ევროპას მხოლოდ ეს უნდა რომ რაც უფრო ლანძღავ შენი იდენტობის განსაზღვრელ შენს დედა ეკლესიას ამ ქვეყანაში ვერიბატონებს ვერასოდეს ის ადამიანები და იმ ადამიანთა შეხედულებები რომელთათვისაც ავტორიტეტი არ არის დედა ეკლესია ავტორიტეტი არ არის ოჯახი ტრადიციული ღირებულებების დაცვასთან ერთად ქართული ოცნების პოლიტიკის მთავარი მიზანი სწორედ მართლმადიდებლობისა და მართლმადიდებელი ეკლესიის კონსტიტუციური გამყარება რომელიც წერტილს დაუსვამს ეროვნულ ფასეულობებზე შეტევებს თუ თქვენი ლეგიტიმაცია გვექნება და ჩვენ მივიღებთ საკონსტიტუციო უმრავლესობას ჩვენ ამ გადაწყვეტილებას მივიღებთ და ჩავწერთ კონსტიტუციაში მსჯელობის დროს წარმოშობილი იდეა იყო მათი მხრიდან და ბუნებრივია დავით ახმეტ ქართული სახელმწიფოს მთავარი საყრდენი მთავარი საფუძველი ერთ-ერთი სახელმწიფოებრიობის ეს არის მართლმადიდებლური ქრისტიანობა პრინციპზე ჩვენ ამაზე ვართ შეთანხმებულები მოგვეთით ლეგიტიმაცია მაღალი რომ ეს გავაკეთოთ რომ LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ მხოლოდ კანონი კი არ მივიღოთ რაზეც ის განხილვასაც შემოსვლას ვერ ბედავენ არამედ კონსტიტუციაში ჩავწეროთ ათასობით და ათიათასობით მოქალაქე ყავს რომელიც არ არის მართლმადიდებელი ქრისტიანი ტრადიციებს საქართველოს სახელმწიფოებრიობას ცემენ უდიდეს პატივს ჩემი დიდი პატივისცემა და ჩვენი დიდი პატივისცემა მათ და მათ ინტერესებსაც ერთ-ერთ შემთხვევაში ჩვენი ეს დამოკიდებულება საკუთარი რელიგიის მიმართ ძლიერი ეკლესია ძლიერ სახელმწიფოს ნიშნავს. ქართული ოცნების მთავარ გზავნილში ხაზგასმულია, რომ კონსტიტუცია სრულად გარანტიკებს მართლმადიდებელი ეკლესიის დამოუკიდებლობისა და რწმენის თავისუფლების პრინციპებს, რისთვისაც მართლ პოლიტიკურ პარტიას საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვება სჭირდება.